1945 წლის 8 მაისს ვერმახტის კაპიტულაციის შემდეგ ევროპაში მეორე მსოფლიო ომი დასრულდა. 9 მაისი კი საბჭოთა კავშირში ფაშიზმზე გამარჯვების დღედ გამოცხადდა. მეორე მსოფლიო ომი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და სისხლისმღვრელი იყო. ფაშისტური გერმანიის მიერ წამოწყებული დამპყრობლური და გამანადგურებელი საომარი მოქმედებების მთავარი მიზანი მსოფლიოში გაბატონებული პოზიციის მოპოვება იყო. ომში 72 ქვეყანა მონაწილეობდა, ბრძოლები კი 40 სახელმწიფოს ტერიტორიაზე მიმდინარეობდა. Statisticul imunitatea mea bismi credui ce era rebul zaleb și as ati milioni adamiani o mobilize bulimatcan om și s-a mutat ori milioni adamiani da Europa. Marto sap ce o tac avșiri dam sorplis raudenoba 88 milion și adgenda. S-a cartolul dan om s-a masiat asam de adamiani am sorpla este afnișnes telaușit adgilubri vihelis plebist armomat gelema omis veterane bi medlebit da pula di dahmare bit da agildoves. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე, ძალიან მნიშვნელოვანია მათი ხსოვნის უკვდავყოფა და ჩვენ გადავწყვეტთ კიდევ დარჩენილ ცოცხალ ომის ვეტერანებს, რომელიც ცოტანი არიან, 7 ადამიანია მხოლოდ თელავში, მიგველოცა დღევანდელი დღე. 70 წელი გავიდა ფაშიზმის დამარცხებიდან და ფაშიზმზე გამარჯვებიდან. ესა თქმა უნდა მხოლოდ სიმბოლური ციფრია, თორემ ზოგადად ფაშიზმზე გამარჯვება ეს ყველაზე აღსანიშნავი მოვლენა იყო მე-20 საუკუნეში და ჩვენს ისტორიაში ბოლო პერიოდის. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ აქ აი ამ ძვირფასი ხალხის პატივის მისაგებად, ვინც ამ დიდ გამარჯვებაში წვლილი შეიტანა და თავი დადო. ვულოცავ დღევანდელ დღეს ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ დარჩენილ ვეტერანებს დიდხან სიცოცხლეს უსურვებ. Unda ai kide rau tkva. Iseti ახალგაზრდობა მოვიდეს, რომ ეს სახელებინოთ აი თავიანთი წინაპარები.